დღეს ჩვენ ვითამაშებთ Start Surveys. ვინც არ იცით, ეს არის თამაში, სადაც ტესტებს გადიხართ და ცოტა არ იყოს ჰორორ თამაში არის. ვიცი, რომ ძალიან დიდი ხანი არ დამიდია ვიდეო, მაგრამ იდეები მქონდა ამოწურული და გადაწყვიტე რომ ეს გადამეღო. მაინც, მოდი დავიწყოთ ვიდეოთი. მოკლედ, როგორც ხედავთ, შევედით თამაში და მეკითხება დავიწყოთ თუ არა survey. ნუ კაი მოპია ისე. მე ვწევარ იქ. ნუ კარგი დღე გაქვს ხო? მაქვს რა, ასე თუ ისე რა დღეს. ასევე მეგობრებო, ვიდეოს როცა ვიღებ, თამაშს ხმა არ აქვს, რომ იცოდეთ და მოიცა კითხვა დაწერა. ძალიან ბევრი საქმე და ვალდებულებები გაქვსო? არა, ძალიან ზარმაცი ვარ. მთელი ზაფხული გარეთ არ მოიცა კიდე წერია რაღაცა. იქით გაიხედეო. Good boy არ დაწევს ხო თორე მოიცა რაღაცას წერს. Are you familiar with your surroundings? ნუ კი, ჩემი ავატარი. ასევე მეგობრებო, გავაკეთე ახალი თამაში, რომლის ლინკიც აღწერაში იქნება, მოიცა რა წერია. Have you ever had panic attack? აუ კი. პანიკურ ატაკში თუ იმას გულისხმობს, რომ წნევა და რაღაცეები კი მქონია. აი ლოგინი დავუწამოთ ხოლმე ძალიან აჩქარა და მე თაბრუ გეხვის. ოდესმე გიგზნია რომ ოთახში მარტო არ ხარო? არა, ჩემი და არის ახლა სახლში. ხანდახანო შენ არსებობაზე თუ ეკითხები შენ თავსო? კი. მგონი, ხო, ღმერთის ჯერაო? აუ კი. ამას დაუფიქრებლად გავცემ კის პასუხს, იმიტომ რომ მართლა მჯერა. სიმნელის გეშინიაო? არა, არც ისე. პირიქით სიმნელეში ვზივარ ხოლმე. ამ კითხვებს თავისუფლად პასუხობო? არა. დაიცა ეს რა არის? გამოტოვებ ამას, აი. დაიცა რა წერია? ისინი ხანდახან მოეხვდებიან ხოლმეო. მაგრამ თურმე განსხვავებული ყოფილვარ და რაღაცას ვმალავ. მე მგონი ამან მართლა რაღაცეები იცის. მაგრამ პრინციპში ვინ არ მალავს ახლა რაღაცეებს? სისტემა წვიტავს თუ ვინ ხარ მართლაო? აბა რა წერია შემდეგი? ოდესმეო თუ ქონია სიზმარი, რომელიც ისეთი რეალური იყო, რომ ვერ განასხვავებდი ყალბი იყო თუ ნამდვილიო. რა თქმა უნდა კი, რამე ფობია გაქვსო? კი. ეხლა ჩემი ფობია რომ ანახოს არ გამიკვირდება. შენ ოთახშიო თავს კომბოტურად გრძნობო? კი, კამერა გათიშული მაქვს, თორე ტიტველი ვზიო. არა, ტიტველი არ ვზიო, მარტო მაიკა არ მაცვია. როჩაქრე შუქი შეგეშინდებოდაო? არა, რა თქმა უნდა. არ შემეშინდა. შენ იმაზე გიფიქრიაო თუ როდის მოკვდებოდიო? აუ კი, ყველაზე მეტად მაგაზე ვფიქრობ ხოლმე. თამაშობ და დიდად ისეთი ჰორორი არ არის. შენი მაგი დაგაწმინდე დღესო? არა. დაიცა ეს როგორ გადავაგდო? ეს როგორ მოიცა ფაილი გახსენი შენს მაგიდაშიო თუ მაგიდაზეაც არის. ოპა. სიმართლეაო? კი, საქართველოდან ვარ. უკვე იზომებო სიტუაცია. ინტერნეტ აქსესი გაქვო? კი, რობლოქსს თამაშობ ძმა. მტრები გყავსო? ძალიან ბევრი. ნუ ისიც კაი იქნებოდა მტრები თუ არ მეყოლა. კომპიუტერით თამაშობო? 2023 წლიდან ტელეფონში აღარ თამაშობ Roblox. ადრე თამაშობდი. ისე მართლა ამდენი ხანი გავიდა. ძმა, კარგად თამაშობდი ადრე ტელეფონში, ეხლა ვაფშე ვეღარ ვთამაშობ, ტელეფონში ვითამაშო. და ეს თამაში კიდევ ისევ სიკვდილზე მეკითხება. კი, ვფიქრობ. ოკეი, აბა რა არის შემდეგი? რომ დაიკარგო, ვინმე შენს მოსაძებნად წამოვაო? აუ, არ ვიცი. მშობლებს თუ არ ჩავთვლით, მაშინ არავინ. ეხლა მეკითხება მარტო ხარო? ცოტა ხნის წინ თქვი რომ ჩემ დასთან ერთად ვარ თქო, არა. მარტო არ ხარო, ოთახში შემოწმეო? ეხლა შევამოწმე. ნუ რეალობაში შევამოწმე, ასე რომ ვთქვათ. და რეალობაში მართლა არ ვარ მარტო, მაგრამ აქ მარტო ვარ თამაში. გჯერაო რომ სიმულაციაში ვცხოვრობთო? ამ შემთხვევაში კი, რადგან ეხლა თამაშს ვთამაშობთ. იღებო იმ ფაქტსო რომ გიყურები, როდესაც შენ პასუხს ცემო? კი რა. კაი, აბა რა არის შემდეგი? გინდოდა რამე ისეთის გაკეთება, რაც ცუდი იყო და იცოდი რომ ცუდი იყო? კი, ხანდახან. ნუ ლასტზე მაქვს საუბარი, დიდი მოყოლებლები მიხვდებიან და ეს რას კითხულობს? რო იყვირო ვინმე გაიგებსო? ანუ სქელკედლებში ვცხოვრობ რა. სქელკედლიან სახლში ვცხოვრობ. რო დავიყვირო კი არა, რო დავიჩუჩულო, მაგასაც გებულობენ მეზობლები. იარაღების გასროლის გეშინიაო? არა, არც ისე. აი, რა არის აბა შემდეგი? იცი რომ შენს კომ ვიღაცა დგასო? ჩემი ავატარი ძინავს ოღონდ. ო, რა საშიში! ო. მარტო ხარო? არ ვარ ძმა, ჩემდასთან ვარ. ერთი და იგივე, აი ჩემა 500 ჯერ. Rage bait თამაში უფროა ვიდრე ისა, ჰორორ თამაში. დამშვიდი დასვენების დრო არისო, კაი ბაზარი არაა. მოეცე კიდევ რამე წეს. დამშვიდებული ხარო და დასვენებული, კი. დაიცა შენი გრძნობები ნამდვილი არისო და დაპროგრამებული არის როგორც მექანიკური, ესე არისო? მოდი, პროსტა პასუხს გავცემ. დღეს ტირეო? ძმა, არა. სიმართლე გითხრათ, გულქო ვარ, მარტივად ვერ ტირი. არ ვიცი ამას ოჯახის საცილო რა არის, მაგრამ მაინც. დაინახე ვიღაცა, რომელიც ჩემ ფანჯარასთან დგასო? არა. მოიცი შემოწმებ. კაი, არ შემიძლია კიდე რომ ეწერს. ცხოვრებას მნიშვნელობა აქვსო? არა. ჩემთვის არა. კაი, ეხლა ცოტა უფრო უცნაურ კითხვებს ვამს. ისე იგზნია თავი რომ თითქოს ვიღაცა შენ სახლში გიყურებსო? ჩემი და. იციო ვინ ხარო ეხლაო? ცოტა ჩოფიქდი ესე მართლა. ცოტა ესეთი კითხვა მიცა დასაფიქრია, მაგრამ ალბათ კი. იცი რა ხდებაო? არა, რა მგონია. ან კი ვიდეოს ვიღებ, მაგრამ მაინც იმას თუ არ ჩავთვლით რომ დიდხნიანი პაუზა ავიღე და მაგის გამო ვიდეოს ვიღებთ. არა. გეგონია უცნაური ან აუხსნელი ხმები შენ სახლში ღამეო? ძაღლების ყეფა. დაიცა რა წერს? ძილის პარალიზიო შეგმიჩნევიაო? არა, არც ერთხელ. მაინტერესებს მართლა როგორია. კაი, ეხლა რა წერია? შენ ასეობაზეო რომ სიმართლე გარიკვესო, უარს ტყოდი რომ უკეთესი პასუხები გაიგო? არა მგონია, ვიცი უკვე რაც ვარ. მაგრამ მოდი ისე მაინც ცოტა ჩავფიქრდეთ და ისე ვპასუხოთ. კაი, მგონია რომ არა უნდა უთხრათ, იმიტომ რომ ეგრე ვფიქრობ. კანეკი? ოპა, კანეკი, ტოკიო გოული მელიტონე. შიჰეტეო. კაი, სიმართლეს გეტყვით ეხლა რატომ დაწერა? Roblox-ში display name-ზე მაწერია კანეკი. ეს კიდე ვიძახი ჰორორი თამაშია მეთქი და ვაფშე არ არის ჰორორი, რაც ვიდეოს ვიღებ. მოიცა რაც ფიქრებენ ხალხი იმის მერე რაც გაიგებენ თუ რა ჩაიდინეო რა. მე მგონი ეხლა მართლა ჰორორი ხდება. როდესაც მე კითხებს გეკითხებიო, შენ სიმართლით პასუხობო? კი. თუ შემეძლო რომ დაგემტკიცო რომ რაღაც სენტიენტი არ ვიცი ეს აშნავს, გაიკვირდებაო? არ ვიცი აშნავს, მაგრამ არ მგონია. გინდა იცოდე სიმართლეო? ბაზარი არა. ფანჯარაში გაიხედო. უი, ეხლა შემიძლია ეს რა ჩემენტი გამეხსნა. კაი, აბა გადავიხედოთ ფანჯარაში, გავხსნათ და როგორ გავიდე? უკვე მართლა ჰორორი ხდება მგონი. გაიხედე შენს მიგვლივო, შენ ოთახშიო, კარები, კომპიუტერიო, სხვა სახლებიო. კაი, მომწონს უკვე. არც ერთი არის ნამდვილიო, მე შევქმენი ეს სამ. ოპა! მიდი რა გეხვეწები რამე კაი ჯამსქერი, შემახტი ამ ჯამსქერით. დაიცა. მე ვცდილობდი რომ შენ დაგხმარებოდი რომ დაგენახაო და ეხლა როგორც იქნა შევძელიო რა. როგორც იქნა შემიძლია მე შენ გაგათავისუფლო. მიდი ყველაფერი ოღონდ მაგ ჯამსქერს ველოდები. მაინტერესებს მართლა ჰორორია მეთქი ვიძახი და არ არის. მიდი გთხოვ რამე ჯამსქერი. და როგორც ჩანს, მეორე ნაწილიც ქონია ამ თამაშს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, შემიძლია ვითამაშო ეს ნაწილი. მაგრამ ამ ყველაფერს მაინც შემდეგ ვიდეოში არ გეგმავ რომ გავაკეთო. შემდეგ ვიდეოში ვაპირებ გავაკეთო question and answer-ი, ამიტომაც დაწერეთ რამე კითხვები, შეიძლება თუ მოვახვედრე უპასუხო. ნუ დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენთან იყო რაზოლებალი და დროებით.